Trainer კომპანია Saga წარმოდგენილი ვარ ბაზარზე უკვე 4 წელზე მეტია. გათბობა კონდიცირების მიმართულებით, შესაბამისად დაგროვილი გამოცდილების, მომხმარებლის მხრიდან ძალიან დიდი ნდობის და სხვა ფაქტორებიდან გამომდინარე, შეიძლება ითქვას, რომ დარგის ლიდერები ვართ. მაქსიმალურად ვცდილობთ მოერგოთ მომხმარებელს, შეგვთავაზოთ ფართო ასორტიმენტი და ფართო არჩევანი პროდუქციის, როგორც საყოფაცხოვრებო ისე კომერციული, ინდუსტრიული მიმართულებებით, დანერგოთ ნოუ-ჰაუ, მსოფლიოში არსებული ნოუ-ჰაუ, მაგალითად ისე, როგორც შეგვთავაზოთ ეკოლოგიური და ენერგოეფექტური პროდუქცია და ვიყოთ განსხვავებულები, გამორჩეულები, მომხმარებელზე ორიენტირებული და შევქმნათ მაქსიმალური კომფორტი მომხმარებელს. მნიშვნელოვანია ბუღალტრული პროცესები ეფექტურად და კომფორტულად ჰქონდეს აწყობილი, როცა კომპანია ფიქრობს კლიენტებისათვის ხარისხიანი მომსახურების მიწოდებას, რაც დღეს საქართველოში საკმაოდ დეფიციტურია. ყოველივე ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ კომპანიების უმეტესობა იყენებს ან ძველ, ან რამოდენიმე ბუღალტრულ პროგრამას. მე თამამად შემიძლია ვთქვა და ვიამაყო, რომ Saga მუშაობს ვიდეოს აძინესის პლატფორმის ERP სისტემაში, სადაც ყველაფერი ერთ ინტერფეისში და ბაზაში გვაქვს მოქცეული, რაც გვჭირდება. საქონლის იმპორტი, ადგილობრივი შეძენები, მაღაზიებისა და საწყობის პროცესების მართვა, რეალიზაციის დოკუმენტების აღრიცხვა და კონტროლი და რაც მთავარია, ყოველივე ეს ბუღალტრული და მართველობითი აღრიცხვის მოდული ერთმანეთთან მჭიდროდ არის დაკავშირებული. ERP სისტემა ძალიან დაგვეხმარა ბევრი პრობლემური საკითხის გადაწყვეტაში, მაგალითად, როგორიც არის დარეზერვებული საქონლის კონტროლი. ჩვენ ყოველთვის ზუსტად ვიცით, რა რაოდენობის და რა საქონელი გვაქვს საწყობში თუ ნებისმიერ მაღაზიაში. ასევე ლებისა და უფლებების მართვის მოქნილი მექანიზმი გვეხმარება პროცესების მართვაში, საწყობში, ოფისში და მაღაზიებში. ERP სისტემა ყველაზე მნიშვნელოვანია იმით, რომ კომპანიის ყველა რგოლს აერთიანებს და აკავშირებს ერთ გუნდად, რაც ისახება კომპანიის საქმიანობის ხარისხზე. მე როგორც ბუღალტერს თავამად შემიძლია ვთქვა, რომ როცა შენი საქმიანობის უმეტესი ნაწილი ეყნობა პროგრამულ უზრუნველყოფას, ძალიან მნიშვნელოვანია პროვაიდერთან კომფორტული ურთიერთობა. ვიდეოს გუნდმა ჩვენ სწრაფი და ხარისხიანი დანერგვის მომსახურება გაგვიწია და დღემდე ვიღებთ მათგან კვალიფიციურ მხარდაჭერას. ისისაც დიდ მადლობას უხდით.